საუკეთესო სპორტსმენი სპეციალურ სლალომში დღეს გომარძულში გამოვლინდა. პირველობისათვის ერთმანეთს 28 მოთხილამურე ეჯიბრებოდა. ჩემპიონატი გოგონებსა და ვაჟებს შორის სამასაკობრივ კატეგორიაში ჩატარდა. თებერვლის დასაწყისში კი სამთო კურორტი სათხილამურო სპორტში აჭარის პირველობას უმასპინძლებს. ზამთრის კურორტი თოვლითა და კომფორტული პირობებით ვიზიტორების მოლოდინშია. გომარდულის ხუთივე კოტეჯში დამსვენებლების სიმრავლე შეიმჩნევა. კურორტს ერთდროულად 60 ტურისტის მიღება შეუძლია. აქ უკვე მოქმედებს რესტორანი. გვაქვს სამჯერადი კვება. სამჯერადი კვება შედის 50 ლარში, ხოლო კვების გარეშე გვაქვს თანხა 35 ლარი. ყველა მოსული ვიზიტორი, რომელიც მოვიდა ჩვენთან და დაისვენა, გამოთქვამს სურვილს, რომ კიდევ ერთხელ მოვიდეს და რამოდენიმეჯერ მოვიდეს. არის ისეთები, რომლებიც გასულ წელში ისვენებდნენ და ძალიან გმაყოფილები მიდიან აქედან. პერსონალი არის მონდომებული და მუშაობს იმისათვის, რომ ვიზიტორი გმაყოფილი წავიდეს. ყველაზე იაფი კურორტია ზამთრის საქართველოს, რაც კი არსებობს. და სტანდარტებით რო შევადა რო იმ კურორტებს, რაც არსებობს საქართველოსში ზამთრის კურორტები, არც ერთს არ ჩამოუვარდება პირიქით. უკეთესია. სპეციალური სლალომი გომარდულში მცხოვრები ახალგაზრდების საყვარელი სპორტის სახეობაა. ჩემპიონატებში ასპარეზობამდე ისინი გომარდულის ბაზაზე ინტენსიურად ვარჯიშობენ. წლიდან წლამდე მათი მიღწევები უმჯობესდება. ინვენტარიზე პრობლემები გვაქვს. ხელამურებიც ძალიან ამორტირებულია. ფორმებიც და აძველ და არი 6-7 წლის. ფინიშთან წელს ყველაზე სწრაფად გომარდული სპორტული სკოლის მოსწავლეები მივიდნენ. 300 მეტრიან მონაკვეთზე საუკეთესო შედეგი 18 და 20 წამი აღმოჩნდა. 18 წამში დავხვალე დღეს. შედეგი თუ არა, ის ძალიან კმაყოფილი. 20 წამში დავხარე, პირველი ადგილი ავიღე, აჭარის ჩემპიონიც ვარ, საქართველოს დავდიოდი და პრიზიორი ვარ. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. მუნიციპალიტეტის გამგებელმა შუახევის პირველობის ჩემპიონებს წარმატება მიულოცა და დააჯილდოვა. ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართო, თუ რამე აკლიათ არის რაღაცა ინვენტარი შესაძენი, დავეხმარებით გამგეობა. მოახერხეთ ყველაფერს, რომ გავაკეთოთ ის, რომ ბავშვები იყვნენ ბედნიერი, ჯანსაღი ცხოვრებას მივაქცეთ ყურადღება. და ყველა ბავშვი იყოს გახარებული. რაც შეეხება გომარდულს, ტურიზმის განვითარება აუცილებლად იქნება, მოხდება, აშენდება რამოდენიმე კოტეჯი, აშენდება სასტუმრო, მოეწყობა კეთილმსკვერები, გაკეთება სკვერები, რათა მობზანებული სტუმარმა დაისვენოს და თავი იგზნოს ბედნიერად და იყოს გაღიმებული. გომარდულის სათხილამურო ტრასაზე სპორტსმენები, ვიზიტორები და ადგილობრივები თებერვალში შეიკრიბებიან. კურორტის მომავალი სპორტული სანახაობა სპეციალურ სლალომში აჭარის ჩემპიონს გამოავლენს.